დღეს მინდა შემოგთავაზოთ ვაშლის ღვეზელი, ძალიან გემრიელი გამოვიდა, საკმაოდ სეზონურია და თან ცივამიდებს ძალიან უხდება. ავიღოთ 350 გრამი ფქვილი და დავამატოთ 150 გრამი შაქარი, შემდეგ 5 გრამი ვანილი და 2 გრამი მარილი. ასევე დაგვჭირდება 200 გრამი კარაქი, უნდა იყოს დარბილებული ოთახის ტემპერატურის, რათა კარგად შეერიოს მასას. დაახლოებით ასეთი კონსისტენციის უნდა მიიღოთ და დავამატოთ 1 ცალი კვერცხი, რათა უფრო ელასტიური გახდეს ჩვენი ცომი. ბოლოს კი გადაახვეთ პლასტიკის ქაღალდში და შეინახეთ მაცივარში 9 საათის განმავლობაში. და სანამ ცომი ისვენებს, 5 ცალი ვაშლი დავჭერთ ასე კუბებად, დავამატოთ 20 მილილიტრი ლიმონის წვენი, 50 გრამი შაქრის ფხვნილი და 50 გრამი შაქარი, ასევე დარიჩინით თქვენი გემოვნებით. კარგად გადაორიათ და შეგთავსი მზად არის. ცომი უკვე მზად არის, გავყოთ ორ ნაწილად, გამოვიდა იდეალური. ცომის ერთი ნაწილი კარგად გავაბრტყელო და გადავიტანოთ ტარტის ფორმაზე. ზემოდან მოვალაკოთ ჩვენი ვაშლები და ესეც კარგად გადავანაწილოთ. ცომის მეორე ნაწილიც გავაბრტყელოთ, დავჭერთ სიგრძეზე და ზემოდან მოვალაკოთ ვაშლებზე. ზემოდან ცოტაოდენი შაქარი და კვერცხის გული წაუსვათ და გამოვაცხოთ 180 გრადუსზე. დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში. ახლა კი დროებით.